მე ვარ მარიამ ირემაძე 8 წლის. ვსწავლობ 25 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცეკვა, ხატვა და ჭადრაკი. ყველაზე უფრო მიყვარს ჭადრაკის თამაში. 7 წლის რომ გავხდი, შევედი ჭადრაკის წრეზე. იქ მყავს ძალიან კარგი მასწავლებელი, რომელსაც ქვია ტატო მასწავლებელი. ადვილად მასწავლა და შემაყვარა ჭადრაკი. ჩემი საყვარელი ფიგურაა ლაზერი. ჩემთვის კომფორტულია თეთრებით თამაში. იმიტომ რომ ადრე ვიწყებ და ბევრი სვლა მაქვს. მე მინდა გავხდე აჭარის ჩემპიონი. მე ასევე მიყვარს ხატვა და ჩემი თვისწავლე. YouTube-ში ვრთავდი და იქ უყურებდი და ისე ვხატავდი. მე ვიცი სახლის ხატვა, გოგონას ხატვა, ყვავილის ხატვა და ხის. ყველაზე ძნელია სოფლის დახატვა. ყველაზე ადვილია ყვავილის დახატვა. ყვავილებიდან მე ვგავარ ვარდს. ჩემსავე ლამაზია და იმიტომ. ჩემი საყვარელი ფერი არის წითელი და არ მიყვარს შავი ფერი. იმიტომ რომ ბნელია და აფუჭებს ნახატებს. ჩემ ნახატებს არ ვაგროვებ რომ იმიტომ ადგილი არ მაქვს სახლში. მინდა ისე კარგად ვხატავ და გავყიდო. თვითონ ნახატი ეღირება 5 ლარი. მე ახლა გეტყვით ფული როცა მაქვს რაში ვხარჯავ. ცეკვაზე რომ შევდივარ სკოლაში რომ სკოლაში მივარ ცეკვაზე შევდივარ და რომ გამოვდივარ საჭმელებს ყიდულობ და მე ასევე ძალიან მიყვარს ცეკვა. 1 წელია დავდივარ ცეკვის წრეზე. თავიდან რომ მივედი ფეხს რომ გუნავდი მტკივოდა. ეს გამიჭირდა ყველაზე უფრო. ყველაზე ადვილი იყო ხელების ვარჯიში. ჩემი საყვარელი ცეკვა არის რაჭული. საყვარელი ლეთია ეს. მე მინდა ვიცეკვო დიდ სცენაზე. პირველი კონცერტი მინდა მქონდეს თბილისში. მაგ კონცერტზე ჩავიცმე გრძელ ვარდისფერ კაბას. მე ვარ ლამაზი გოგო და მიყვარს ჩაცმაც და გაპრანჭაც. პრინცესებიდან მე ყველაზე მეტად ვგავარ რაპუნცელს. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი კლასელები და კარგი მასწავლებლები მყავს. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ევა ღოღობერიძე. ყველაზე ჭკვიანია დათუნა ბერიძე. ყველაზე ცელქია ლუკა გაბაიძე. მე რა ყველაზე მშვიდი და ყველაზე ლამაზი. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია მედიკო კურცხალიძე. მხიარულია კეთილია და სულ მეხუტება. ისა ყველა მასწავლებელი ძალიან მიყვარს. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ექიმი. ბავშვობაში მინდოდა რომ გამოვსულიყავი მხატვარი. ახლა მინდა ვიყო 2 წლის რომ მენატრება ჩემი ბაღი და ჩემი ბავშვობა. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა და ჩემი ძმა. კიდე მინდა მყავდეს 1 და 1 ძმა. ჩემი ძმა არის 5 წლის და ქვია იაკობი. ის არის ცელქი და ცოტათი ნერვებს მიშლის ტელეფონთან ურთიერთობის დროს. ჩემი აზრით იაკობი რომ გაიზრდება გამოვა ფეხბურთელი. სხვათა შორის აქ მელოდება და თუ გინდა გაგაცნობთ. აი ეს არის ჩემი საყვარელი ძმა. მამიკო არის ჭკვიანი, უსიშარი, ვაჟკაცი, მშრომელი. დედიკო არის ლამაზი, ზრუნველი და თბილი. მე მყავს ყველაზე კარგი დედიკო და მამიკო. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს გავაქრობდი ბოროტებას. სამოგზაუროთ მინდა წავიდე თბილისში და იტალიაში. წინა მონაწილემ დამიტოვა კითხვა. მარიამი რომ არ მექვას რა მერქვემეოდა. მე მარიამი დამარქვა მამამ და ეს სახელი მომწონს ძალიან. მაგრამ მარიამი რომ არ მექვას მერქმეოდა ანასტასია. შემდეგ მონაწილეს უტოვებ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია სტიჩი. მე ძალიან მიყვარს საჩუქრები და სულ მჩუქნია. თოვლის ბაბუასაც სულ მოაქვს საჩუქრები. შარშან მაგალითად მომიტანა ბლაშები და პომადები. წელს მინდა მომიტანოს ელზას თოჯინა. ჩემი აზრით თოვლის ბაბუა არის 86 წლის. მისი ნამდვილი სახელია ავთო. ბედნიერება არის კარგი საჩუქარი და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.